კლინჩის დროს რინგზე არ გადაწყვეტს. ერთხელ მოხსეთ ჩაჯი შენიშნას, მეოჯერ მოხსეთ ჩაჯი შენიშნას. Წონაში ხარ? აუ მოდი აიწონე. ბადურა. ჩაბარებული 79 და 150. საუნი და სიუბი ფანდენ და 3 კილომეტრი და ვიკეთე. საო, საო. როგორ გძნობთ თავს? თავს როგორ გძნობთ? აა, როგორ ციფრა დაჩი? მე ხუთე ძელობიდან. მიდი. ეგარ დაფიქსირებული. ო პირველი ბრძოლა მგელი და ნიკასია, მეორე ბრძოლა საიტზე არ არის ჯერ ეს კანალზე ცურავს და მედია მოასწრებს დადებას. ლუკა და დაჩის ბრძოლა მერე იქნება. შენ ამასთა ხო? ხო. ნანავა და ბადურა, მერე ემილი და ბერიკა, მერე პიტბული და მოკა. კომეინ ივენტი იქნება. მოკა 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 ხო უნდა იცოდეს, მაო. ამის გარეშე რატო გადაწყდა ვაფშე რაღაცე? 6 არის ბოლადა და კოტე და თავარი ივე ბრძოლა აბსოლუტურ კატეგორიაში ჟორჟიკა და სოსოს. ჟორჟი ხა მოამზადებენ გადაღებებისთვის ბიჭები სიუცეს და იქნება პროსტა სტერდაუნი. დაპირისპირებების დროს რაღაცა 1-2 სიტყვა რო შეთავაზოთ, ზედმეტი არ იქნება. ზედმეტები გისურვებარაო. ხრები მე დაფარებ. აი, აი, ხელიაწია. ხელიაწია ემილმა, მეო, მეო. ბაქა, პრივედ. რა უქნათ ეს შენთან დაკავშირებს? რა ვიცი, არავის არ უნდა შენთან ჩხუბი. ორი მოუშვი, ერთი იქნება. ხო, კიდე ყველა ვარს იძახის. რა ხარ ასეთი? რა ხარ? რა უნდობენ? და იმ სიმღერებს რომ ფაქტი ორიქსი, აგერე ბევრი სხვა, საფტორ უნდა რომლის გამოც ან მონეტიზაცია გერდება, ან ვაფშე ვიდეო იგლობ. აირონ ჯოს როგორ გაბოდება? ეს სიმბოლური აზომა ვქონს აბსოლუტური. ჰავარია ცოტა არის. ხო, გამოცხადების დროს რო ვიცოდეთ ცოტა გამალი ცოტა შეიძლება 5 კილო და უფრო ერთი მომენტი ისე ვიყავი. 520 ვარ, რა. ეგა. აა, პიტბულიც მოვიდა. არის ეს შენ. აა, შენ. აა, შენ. ზარო. ჩაბარებული.
ჩვენი გამას მებრძოლები. ოჰო, ტრისას. ჩოთა, გოძილა, ზურვი. აბა, როგორი მოლოდინები გაქვთ ეონელი საღამოს? მეროდებით. სასწაულს ძულებს. რა სიცხე ხარ განწარებული შე? შერასეთ. მოლოდინა იქნება სასწაული ბრძოლა შეიძლება. ბექუ შე? რა აზრის ხარ მაგასთან ახალობას უკიდებით? რაც აკამეჭა. მომემზადე ძალიან მაგრა. განახეთ უმაღლეს შედეგს და დავაშეთ თქვენ აი როგორი როგორ აპირებ მოგებას? ნოკაუტი უნდა მოვიგო ეწოლე. პირველივე რაუნდში უნდა მოვიგო ნოკაუტი. სხვა შანსი არ არის. კეთილი. დაველოდო 9 საათს. მადლობა. დღეს მაგარი ხუები იქნება, როგორც მზადდა. მაგრამ ბრძოლა მიგეცი. შევარდე გინდა ახე? ო, ბახ ბუხ დოიჩკა. როგორ? ბახ ბუხ დოიჩკა. ინტერნეტად მაგარი. ოკეი. სისხლი, ვიზი. აი, მე რა შევხვდებით მაშინ კიდე. ო, დავაი ბრატო. კიო? ხალხი ითხოს რომ ერთი შემოძახ. ზახ ხარ! კი! იდა შემოძახ ხარ? კი! მადლობა გიხდით რომ გამოდგეთ ცერული ორგანიზაციაში ბრძოლის ჩატარებისთვის. პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ იმენა მაგარი მებრძოლები ხართ. მე არ ვაფასებ ამ სიტუაციამდე, არ ვაფასებ თქვენ ტექნიკურ შესაძლებლობებს, პირველ რიგში ვაფასებ თქვენ გულს, რომ გამოდიხართ ამ ორგანიზაციაში იბრძვით ამ წესებით. მადლობა ამისთვის. გადავიდეთ უშუალოდ წესებზე. უშუალოდ წესებზე გადავიდეთ. ვინც წინა შეჯიბრებებში იბრძოლა, იმათ იციან. მოსულა კლინჩი და კლინჩი დარტყმები. ოღონ სანამ საჯი არ გეტყვით, სტოპ, მანამდე არ ჩერდებით. ოღონ რო გეტყვიან სტოპ, მანამდე რავშებით ძრმავა, მე რავშებით ჩერდებით. მოსულა მუშტის ყველა მხრიდან დარტყმა. აქედან, აქედან, აქედან. არ შეიძლება იდაყვის დარტყმა. შეიძლება ბექფისტის დარტყმა. ხოუთ, კლინჩის დროს რინგზე არ გადაწყვეტ. ერთხელ მოხსეთ ჩაჯი შენიშნას, მეოჯერ მოხსეთ ჩაჯი შენიშნას, მესამეჯერ იქნება თუ გადააწვინეს. თუ გადააწვინეს, ვინც აწვინეს, იმას მეცი. რა?
ხო, მაგიტო ვიძახი რა, რომ არ კლინში ვიმუშაოთ სუფთად, ისე რომ ჭიდაობა არ დავიწყოთ და მიწოლა და იმას არ გადავაწყოთ. საჭმო უსმინო ყურადღება. სანჯი არის კაცად გავთხილებული, წეს ვინც დაარგავს, იმას ხოლა ჩამოერთვენ. ეს რა შეიძლება უშუალოდ დარტყმის ტექნიკას. მეორე მომენტი. თუ ძოლა სადახა, ბიჭო, სადახა, მოდი. თუ ბრძოლის შედეგს არ ეთანხმებით, თხოვნა იქნება, რომ იქ რინგზე ჩხუბი არ დამიწყოთ, არც მე არც საჯებს, მერე დავწეროთ თქვა საჩივარი ან რაღაცა და მერე გავასაჩივრებ და მერე განვიხილოთ ეგონა. თუ შედეგი არ მოგეწონება. იმიტომ რომ შეიძლება იქ ემოციებში ხარ სხვანაირად აგიქვა, გვერდი და სხვანაირად ჩანს. შეიძლება ისიც რომ საჯემო შეცდომა დავუშვა. ეგეც შეიძლება. ყველანი ადამიანები ვართ, ხო? ეს მეორე მომენტი. კიდე ერთი მომენტი, სეკუნდანტები ვინც ხართ, კუთხეში ვინც უდგეხართ, მებრძოლებს. თხოვნა იქნება რომ რინგში გადახტომა არ მოინდომოთ და ჩხუბში ჩართვა არ მოინდომოთ, რა. მაქსიმალურად ისე ჩავატაროთ ივენთი, რომ როგორც ვიცნობ ჩვენ ერთმანეთს დისციპლინარულ სპორტსმენებად, ისე რომ შეგვეფერებოდეს, კარგი? ეს არის ძირითადი მომენტები. გასვლის დროს გამოგაცხადებენ, დახვალთ იქ გასასვლელი არის, დაგხვდებათ ექიმი, აგერ ექიმი არის, დაგხვდებათ ექიმი, ვაზელინს წაგისმევთ, გაგამზადებთ, კაპი აუცილებელია, ბანდაჟი აუცილებელია. ბანდაჟი აუცილებელია. ხელთათმანებით ვინც იბრძვის, ხელთმანებს გავიკეთებთ, ბრძოლას ჩავატარებთ, შემოვალთ, აეგერ არის დავითი, ეგრევე ვიხსნით ხელთათმანს, ვაბარებთ დავითს. რაც შეეხება ტეიპებს, მუშტებზე ვინც იბრძვის. ტეიპები მოტანილია, პირველ რიგში მათ დაიხვიონ ხელები, ვინც მუშტებზე იბრძვიან და შემდეგ ვისაც რა დაჭირდება, ის გამოიყენოს. აი, აი. მაკარუნა! დაიბრა ტაში მიჯებისთვის! აუ, იმიტი, ეგა. ხმა არედება. Продолжение следует...